დღეს მე და ქრისტი შევამოწმებთ, არის თუ არა შესაძლებელი, რომ იაფიან კვერცხებში ამოვიდეს კარგი სათამაშოები. აქედანვე დაალაიქეთ გოგოებმა და ბიჭებმა კიდე დააკომენტაროთ, ერთი გავიგოთ რამდენი ვართ გოგოები. ძალიან ბევრი უნდა გავხსნა. აი, ჩემიც დაიყაროს ეგრე. პირველი. ო, აი, გაჯობე, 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 ქრისტი. ეს იცი რა არის, გიორგი? რა არის კი არა, იმდენი რაღაც ამომივიდა, ქრისტი, რომ რა ვიცი მე. აი, უბრალოდ თქვით, ვისი ჯობია? ჩემი ულამაზესი მანქანა თუ ქრისტის რაღაცა? არა, ჩემი ჯობია, ეს არის ბავშვობა. ჩაქაფულოვიჩი, ქრისტი. ჩაქაფულოვიჩი? რა გავს ბიჭო ჩაქაფულოვიჩი? აა, ამ პონიზე შეგიძლია რომ ეს სტიკერები დააკრო და გაალამაზო. ახლა მაინც ხალხო, ჩემი თხა ჯობია თუ ქრისტის პონი? რა თქმა უნდა, სად ჩემი პონი. თხაა და სად პონი? უი, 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 ქრისტი წააგე. მე იცი რა მომივიდა? აუ, თუ გამანადგურებელი, ქრისტი, თვითმფრინავიც კი არა. აი, ყველა ბიჭის ოცნება ხო არის ესეთი თვითმფრინავი? გადი იქით, გადი და. ჩემი დრაგონბოლ ძალები აქვს. კიდე ქექეში ვინც ვერ შეამჩნიეთ. ამოდის აი ესეთი მეფეები. სწორი არასწორია და უგემრიელესი ლავლავი. აუ, რომ ხელა ამოვიდა? აუ, ამასთან რაღაცა ძალიან დიდი რაღაცა ამოვიდა. აი, ბავშვობაში მქონდა ესეთი. აი, კომენტარებში ყველა ბიჭმა დაწერეთ, რომ მანქანა გირჩევნიათ რაღაც პონის. ეს რა არის? ქრისტი, ნაგვის მანქანა ამომივიდა. შეხედე რა ამომივიდა. აუ, ეგ რა, პირველად ვხედავ მაგას საერთოდ. ეხლა ამ ჯოხით უნდა ამოვთხაროთ და შიგნით ქვა უნდა ვიპოვოთ. აი, განახებთ როგორი ქვა არის. და სხვადასხვა ფერი, ზოგი ვარდისფერია, ზოგი წითელია, ზოგი რაღაცნაირი და ამოდის რა. წავიდა! აუ, ეს სათამაშოები მიყვარს მე ძალიან და შენსაც დარწმუნებული ვარ რომ ჯობია. რა არის, აბა მანანა? რა არის მანანა? ჯერ ვამბობდი, ძალიან მომწონსო, აი ეგეთია. მე აი ეს მომწონს ძალიან, უყურე. აუ, რა საყვარელია ჩემი. რომელი უფრო საყვარელია, ჩემი თუ ქრისტისი? ჩემი. დამარცხებული ხარ, ბეჭებზე გდიხარ. რა მაგარი რაღაც რა არის? აა, ბურთი. აი ესეთი სათამაშო ამოვიდა, რომელსაც შეგიძლიათ სხვადასხვა ტანსაცმელი ჩააცოთ, რომელიც მოყვება და გიორგის ბურთს რა თქმა უნდა ჯობია. არანაირად. თოჯინა როგორ უნდა ჯობდეს ბურთს ქრისტინე? როგორ არ ჯობია, თან კალათბურთის კაბა მოყვება. კვერცხში კვერცხი, ქრისტი. შეხედე რა რა ლამაზია. რა საყვარელი თვითსამაგრეა უყურეთ. ქრისტი მოდი. ოუ, ქრისტი, რა ლამაზი ხარ. ოუ! ეხლა ამას ავაწყობ და განახებთ რა მომივიდა. მოკლედ დიდი დრო დამჭირდა ამის ასაწყობად, მაგრამ გამოვიდა ესეთი ულამაზესი ლეგოს ფიგურა. და ბოლო კვერცხი! ვაიმე, შეხედე ბიჭო! გოუთი ამოგივიდა, ქრისტი. როგორი თხა ამოვიდა? რა თქმა უნდა, მე წეღან არ მოგწონდა ძროხა და ეხლა მოგწონს თხა? კი, ჩემი თხა მომწონს. აი კომენტარებში დაწერეთ უბრალოდ ვინ გაიმარჯვა, ბიჭმა თუ გოგომ და მოგწონთ თუ არა იაფიანი ქექეს სათამაშოები.